მოგესალმებით, ეთერშია სამხედრო სკავჭის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი, მე მისი წამყვანი თემოინა სარიძე ვარ. 2 ოქტომბერს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებია და ჩვენი შემდგომი გადაცემები სამცხე-ჯავახეთის მუნიციპალიტეტის მერობის კანდიდატები კანდიდატებს დაეთმობათ. 3 სექტემბერს არსებული მონაცემებით ახალციხის მუნიციპალიტეტის 7 მერობის კანდიდატი არის დარეგისტრირებული. გადაცემაში მონაწილეობისთვის ჩვენ 7 მათგანს დავუკავშირდით, თუმცა გადაცემაში ვერ გვერდება პატრიოტთა ალიანსის კანდიდატი ნათია გულიაშვილი, პარტია საქართველოსთვის კანდიდატი გიორგი არველაძე, პარტია ქართული ოცნების კანდიდატი ირაკლი ლაზარაშვილი და პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი დათო ბალიაშვილი. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები კი იქნებიან ევროპული საქართველოს კანდიდატი ზურაბ სადათიერაშვილი, პარტია ლელოს კანდიდატი მანუჩარ ჩაჩანიძე და პარტია თავისუფალი საქართველოს კანდიდატი მიხეილ კეთილაძე. მოგესალმებით ბატონო, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მინდა აღნიშნო, რომ გადაცემაში ყველა მონაწილეს თანაბარი დრო დაეთმობა და მინდა გთხოვოთ, რომ თითოეულ კითხვაზე თითოეულ რესპონდენტმა 3 წუთში ჩაუტიოთ ჩვენი პასუხები და მინდა რომ გთხოვოთ, რომ დავწვათ ჩვენი დროის რეგლამენტი. და ვფიქრობ ჩვენი ამორჩევლებისთვის, ახალციხის მუნიციპალიტეტში რეგისტრირებული ამორჩევლებისთვის ძალიან საინტერესო იქნება, რომ გააცნოთ მათ თქვენი თავი, საინტერესო როგორი იყო თქვენი პოლიტიკური უკაცრავად პოლიტიკური და პროფესიული აქტივობა და პირველი კითხვით გადმოვალ თქვენთან ბატონო მანუჩარ, რომ იყო თქვენ შესახება. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. რაც შეეხება იმას, თუ რატომ პოლიტიკა და რატომ დავანდებობა ახალციხეში. იქიდან გამომდინარე, რომ ახალციხეში ვარ დაბადებული, ახალციხეში ვარ გაზრდილი, ახალციხეში მიიღეს სწავლა-განათლება, გარკვეული ნაწილი სწავლა-განათლების. ამის შემდეგ მომწია ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე გადასვლა დიდ ქალაქში, თბილისში, ასე ვთქვათ. რაც შეეხება პოლიტიკურ გამოცდილებას, პოლიტიკურ ასპარეზზე არც ერთ პარტიას არავის არ ვეკუთვნოდი დღემდე, უფრო სწორად 12 აგვისტომდე. ამის შემდგომ, რაც მე დავიწყე ახალციხესთან, ასე ვთქვათ, მჭიდრო კავშირიდან გამომდინარე პრობლემების ძიება, ამ პრობლემებს ხედავდი, გარდა უფრო კარგად ჩანდა პრობლემები, ასე რა ვთქვათ. ჩემი ბიზნესიდან გამომდინარე, ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, ვფიქრობდი, რომ ბევრი რაღაც გაკეთება შეიძლება ახალციხეში. ბევრი რაღაც გაკეთება შეიძლება ახალციხეში, თუ კონკრეტულად დავსახავდით პრობლემას, რისი პრობლემის გადაჭრას ჩვენ დღევანდელ დღეობისთვის საჭიროა ახალციხესთვის თვითონ. ანუ სამი ძირითადი პუნქტი ჩამოწვე, უფრო სწორად ძალიან ბევრი ჩამოიწერა, მაგრამ სამი ძირითადი პუნქტი გამოვარჩიე აქედან და პირველი ერთ-ერთი იყო სოფლის მეურნეობა. სოფლის მეურნეობის განვითარებაში იყო ძალიან დიდი აქტივი ჩასადები და ამ აქტივიდან უამრავი ადამიანი, რომელიც გადის ქვეყნიდან, გადის ქალაქიდან, რომელიც დაცარიელდა ფაქტიურად ქალაქი და ახალციხე, უამრავი ადამიანი არის სამუშაო ადგილების გამო გადასული სხვა რეგიონებში, სხვა ქალაქებში, მათ შორის საზღვარგარეთ ძალიან ბევრი არის კიდევ წასული, თვითონ ქვეყნის გლობალური პრობლემაც არის ეს, რომ ქვეყნი გარბის მოსახლეობა და თვითონ მთავარი პრობლემა ეს არის იმის, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა, თუნდაც ქვეყნის მმართველობა არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რომ ამ ადამიანებს შეუქმნას პირობა. და სწორედ ამის გამო გადაწყვეტეთ ალბათ პოლიტიკაში ჩაბმა, ხო? კი, სწორედ ამიტომ გადავწყვეტე პოლიტიკაში ჩაბმა, სწორედ ამიტომ გადავწყვეტე. მე ვფიქრობ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა დღევანდელ ახალციხე, ანუ უფრო არ უნდა იყოს პოლიტიკური, უფრო უნდა იყოს მმართველთა სისტემა უნდა ქონდეს ამ ყველაფერს. ამას შეიძლება დიდი გამოცდილება მე პოლიტიკაში არ მაქვს, მაგრამ მე დიდი გამოცდილება მაქვს ბიზნესში, მე დიდი გამოცდილება მაქვს ადამიანების პრობლემების აღმოფხვრაში, რომელიც დღევანდელ დღეს მაგალითად რომ ვთქვა, დაახლოებით 700 ადამიანამდე არის დასაქმებული კომპანია, სადაც მე რასაქმეობასაც მე ვეწევი, ასე ვთქვა. და როდესაც მე ამ პრობლემებს ხედავდი ახალციხეში და თვითონ ახალციხიდან წამოსული კადრი, რომელიც კარგი კადრია, ახალციხიდან მომოსული ადამიანი, რომელიც მუშაობს ქალაქში და ჩამოდის, უფრო ბევრი რაღაც გაკეთება შეიძლება ქალაქში, ვიდრე იმ დიდ ქალაქში ჩასვლისას და დატოვება იმ ადგილების, იმ ძირძველ ადგილების, რომელიც აქვთ ამ ხალხს აქ დღეს და რომელიც არის გამოსაყენებელი, ასათვისებელი. გასაკეთებელი არის ძალიან ბევრი ამ კუთხეში და პრიორიტეტში სოფლის მეურნეობის მიმართულება გვაქვს, ასე ვთქვათ, აღებული ეს ყველაფერი. აქვე შემიძლია გითხრათ, რომ მთავარი პრინციპი და დამოკიდებულება, ჩვენ გვაქვს მარშალის გეგმა, ლეროს აქვს მარშალის გეგმა, რომელსაც ასე ვთქვათ, თუ გადავხედავთ ადამიანები და გავეცნობით, ძალიან მარტივად შეიძლება გავაკეთოთ არჩევანის გაკეთება, იმიტომ რომ მარშალის გეგმაში უწერიათ მათ შორის ეთნიკურ ჯგუფებთან დაკავშირებით. ეთნიკური ჯგუფების დღევანდელი პრობლემა აქ საქართველოში და მეთუმეტეს რეგიონში არის ძალიან დიდი. ადამიანი, რომელსაც არ აქვს ქართული ენის, ასე ვთქვათ,
ცოდნა არ აქვს იმ ხელა გამოცდილება რომ ქართულად იმეთქვას და კარგად ეძებს თავს ხსნას სხვა ქვეყანაში. მიდის აი ამ საკითხზე ცოტა მოგვიანებით დაგვიწყოთ საკითხს. თუ შეიძლება რომ გადავიდეთ შემდეგ კანდიდატზე თქვენთან მატანო მიხეილ თქვენ სამწუთი გეძლებათ რომ თქვენი თავი წარმოდგინოთ და გააცნოთ ასე თქვა ამორჩევას ისმეთ. მე ფაქტიურად დავიწყე თბილისში, აქედან რომ წავედი 16 წელს ვიყავი დავიწყე თბილისში სწავლა. სპეციალობით ვარ მუსიკოსი. ჯერ სასწავლებელში, მერე კონსერვატორიაში ჯარი მომიწია და მერე დავიწყე მუშაობა მეუღლეში. სასწავლო ორკესტრში ვიყავი დირიჟორი ბოლო წლებში. Ну, ყველანაირი პირობები ყოფდა კარგი, აქ ოჯახური ჩამოვიდა აქა და მერე მუშაობდი ბოლოს ასპილის სამუსიკო სკოლის დირექტორად. მერე აირია და აირია ყველაფერი ხან. და აი სტუდენტობის დროს მივიდეს პარტიაში. დიახ. აი ეს პროექტორის ხელმძღვანელი იყო საორკესტრო ფაკულტეტზე და აი მაგას შემიშალა ხელი. მე საქართველოს შეიცვალა პოლიტიკური სიტუაცია. ჩემ პირობებში იყო იქ. პირო დირექტორად მუშაობდი ასპინძაში, იყო ეს ზვიადისტები ესენი. და კომუნისტებს დაუწყეს დევნა რა, მოკვდი ამ იმაში. პოლიტიკურ დევნაში არა. მე მაინც გავავრცელე, ბოლოს დავანებე თავი. ხან საბომიცია, ხან საერთოდ ბოლოს საქართველოს რაში ვიყავ ოფიცერი ვარ. რაზიაშვილი გიორგიევიჩი და აი გავიწალე პატელემონ გიორგაძე. ა ბოლო წლებში საინტერესოა რა საქმე. ბოლო წლებში, აი ბოლო წლებში ზუსტად მაგედან 2-დან 4-მდე ვიყავი. ახაცხის რაიკოვის პირველი მდივანი ცეკასევრი და რა ვიცი. სამცხე-ჯავახეთის სახალხო პარტიული კავშირის სამრევლო ატარებდი მიტინგებს ეს ყველაფერი რა დაიწყო საქართველოსში. დაიწყო იქიდან ინა გამომდინარე რომ ფაქტიურად პოლიტიკა შეცვალეს ამათქვა, დაიწყეს დევნა ნორმალური ხალხის. ვინც იყო დავუშვათ მე რუსეთის ისა ვარ დავუშვათ. აი რატო ხარ ეგ? უნდა იყოს ამერიკა, ევროპა. და ესეთი რაღაცები დაიწყო. და მიხდებოდა დაპირისპირება. მე მოხდა იქ რაღაცა. აი ჩემი შვილი იყო ეს ქართების ისტორია და მაგედან მე იძულებული გავხდი გადავაბარე ეს ისა რა ქვია. Ну, დატოვე პოლიტიკა, ვინაიდან უკვე დავეტაკე ფაქტიურად. ჯერ ის იყო მეცხელი იყო, ხო, მაგათაც დაპირისპირება. მე მოვიდეს ხელისუფლებაში. ორიათან ამბიხარი საინტერესო აი რამ გადაგაწყვეტინა რამ გადაწყვეტინა აი მაგათ როცა აი ახალციხეში პირადად ხო ძალიან არის ესე იგი კადრებს კი არ უყურებს პოლიტი თუ არის პარტიის წევრი კიდად იყოს მაპატიეთ აი უცოდინარი უნდა იყოს ის და ვიცა ცოდია და მე მაგის გულისთვის არ გადაწყვეტე მე თუ ვიქნები სიტყვაზე ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს ნაციონალია ის რომელ პარტიიდან მთავარია პიროვნება იყოს და ეს აი რა გააფუჭა საქმე ფაქტიურად ხალხი სპეციალობით ახლა მე თემი სპეციალობით დავივიწყე მუშაობა. მე ესა დავნიშნეს 2005 წლიდან ადამიანის უფლებებს და თავისუფლების დაცვის კავკასიის ფედერაციაში. სამხრეთ-ჯავახეთის რეგიონის თავმჯდომარედ. დავიწყე მუშაობა. იმის შემდეგ მე ჩავერთე ძალიან აქტიურად ამ იურიდიულ საკითხებს და მივხვდი მთელი პრობლემები რაც არის არსებობს. აი ეგ. და ნებისმიერ საქართველოს მე ხალხზე ვარ საუბარი. აქ არის მაგალითად აი ჩემთან მოდიოდნენ ხილად პრაქტიკული იურისტა ჩამოყალიბდი რა ეს თქვით შევისწავლე ჩემი ხან მასახლებდნენ აქედა ნახაციხეში სასამართლოსთან შეხება პროკურატურასო ყველასთან მას შეხება ბატონო მიხელი აი დროს მოდი შემდეგაც დაგითმოთ თქვენი დრო ამას აღსაზღვაროთ აი გავაგზავნოთ საუბარს აუცილებლად აი ბატონ ზურასთან გადავალ კითხვით ასევე ბატონ ზურა თქვენს რო გააცნოთ თქვენს ამორჩევას თქვენი თავი თქვენი პროფესიული გამოცდილების შესახებ და რატომ გადაწყვიტეთ ახალციხის მერობა მოკლედ სამწუთში რო ჩავედიოთ მოგეხსენებათ ახალციხეში დაამთავრე სკოლა. აქვე დაამთავრე უმაღლესი 2013 წლიდან 2013 წლიდან ვარ პოლიტიკაში ჩართული, ყოველ შემთხვევაში თვითმართველობაში. ვიყავი ნაციონალებიდან საკრებულოს თვითმართველი ქალაქ ახალციხის საკრებულოს წევრი, ფრაქციის წევრი. შემდეგ უკვე ევროპულ საქართველოსში ვარ 2016 წლიდან და ნუ აქტიურად ვარ პრინციპში ჩართული ამ პროცესებში. წელს გადავწყვიტე, ასე ვთქვათ, მერობის კანდიდატად ჩემი თავის წარმოდგენა, იმიტომ რომ თვლი რომ მაგ რაღაც ცონა სპეციფიური, რაც ამ ქალაქს გამოადგება, ვარ და ასე ვთქვათ, დიდი გამოცდილება მაქვს არასამთავრობო სექტორში მოღვაწეობის, რაღაცნაირი, ასე ვთქვათ, ბიზნესშიც ვარ. ვიცი სოფლის მეურნეობა, თუ საკმაოდ მსხვილი ფერმერულ მეურნეობას, ასე ვთქვათ, გამაჩნდა სხვილი ფერმერული მეურნეობა და მეტნაკლებად ვიცი რეგიონის პრობლემები. ეს იყო ძირითადი მიზეზები, რის გამოც ასე ვთქვათ, გადავწყვიტე მეყარა ასე ვთქვათ, ქალაქის მერად კენჭი.
მადლობა, ჩვენი შემდეგი კითხვა იქნება. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ თვითმმართველობა უფრო ეფექტური და ანგარიშვალდებული გახდეს მოსახლეობასთან და უფრო მაღალი იყოს მოსახლეობის ჩართულობა იმ საზოგადოებრივ პროცესებში, რაც ჩვენს ქალაქში და საზოგადოებაში ზოგადად ქვეყანაში მიმდინარეობს. პირველ კითხვას ასე კლავ ბატონ მანიჩარს დავუსვათ, თქვენ ინტრო დავუსვათ ბატონ მანიჩარს. ანუ ზურას დღეს არ იყოს სამწუთი, ძალიან ცოტა არის ახალციხის პრობლემებთან დაკავშირებით საუბარში, თუმცა ამ შემთხვევაში თვითმმართველობაში რა უნდა გაკეთდეს პირველ რიგში, მე ვფიქრობ, ყველაზე საშინელი გადაწყვეტილება, რაც კი ამ პერიოდში მომხდარა, რა თვითმმართველობა დაუთმეს სხვას. სხვას ისე ვიცი თავის ხალხს, რა თქმა უნდა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ თვითმმართველობა დღევანდელ დღეს არ მართავს თვითმმართველი ადგილობრივი მოსახლეობა. დღევანდელ დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული ამ კუთხეში არის ის, რომ თვითმმართველობა უნდა მართოს თვითონ ხალხმა, ვინც ამ ქალაქში არის, ვინც იგირჩევს ამ შენ ამ მრჩევებს. ასევე მინდა აღნიშნო ერთი ფაქტი, რასაც ძალიან ფიქრობდი და ყოველთვის შეგრძნება და განცდა მქონდა ხოლმე ამ სიტუაციიდან, რომ ჩვენ ჩამოვაყალიბეთ დამოუკიდებელი ქვეყანა. დამოუკიდებელი ქვეყანა, რომელიც ხალხი ცხოვრობს ბედნიერად. რომელია დამოუკიდებელი ქვეყანა? თქვენი კითხებით, ყველას ვეკითხები, ყველაში ვეკითხები, დღევანდელ დღეს ახალციხეში რომელი მაჟორიტარი უნდა აერჩიო ადამიანმა, თუ ანთებული არ ხარ გულით და საკუთარი ბიზნესი არ გაქვს, ადამიანი ვერ მოყვება, გვერდში ვერ გიდგება. ეს არის დამოუკიდებლობა. შენი შენი ხმის დაცვის საშუალება არ გაქვს და იმის გამო, რომ შენ სიძეს გაუშვებენ სამსახურიდან, თუ შენ დას გაუშვებენ სამსახურიდან, თუ შენ ბიზნესს გაუშვებენ სამსახურიდან, ეს ჩამოგვიყალიბდა თვითმმართველობაში. ეს არის დამოუკიდებლობა დემოკრატიასთან ჩვენი. ანუ მე ვფიქრობ, რომ ძალიან გამოსაფხიზლებელი არის დღეს ახალციხე, იმიტომ რომ ახალციხეს თვითმმართველობას პირველი პრიორიტეტი აქვს ის, რომ თვითმმართველობა უნდა მართოს ადგილობრივმა მოსახლეობამ. ადგილობრივმა უსამართლობის განცდა გაქვთ. ძალიან დიდი უსამართლობის განცდა არის და ეს განცდა იმდენად შემოიჭრა ჩემში და იმდენად შემოიჭრა ჩემს გარშემოყოფ ადამიანებში, რომ არ შემეძლო უბრალოდ რომ ჩემი შესაძლებლობები, ჩემი დამოკიდებულება, ჩემი სიყვარული ქვეყნის, ჩემი სიყვარული ახალციხის მიმართ მე ანუ აღნიშნავ ერთ ფაქტსაც, რომ ძალიან კარგად ვიცი ეს ახალციხის პრობლემა, იმიტომ რომ მე 12 წელი ახალციხის ტაძრის მგალობელი ვიყავ, წინამარნის სახელობის ტაძარში მე ოფის მგალობელი და ანუ მე ვხედავ ისეთ ადამიანებს, რომელ ადამიანებსაც ძალიან მჭირდა. არ ქონდათ ფაქტიოთ არაფერი, ასე ვთქვით რა. კი, ცოტა თემიდან უხვევ ამ შემთხვევაში, მაგრამ ანუ სათქმელი ვფიქრობ, რომ მაინც არის ეს რა. აი, როგორც მოახერხებთ ამას, რომ უფრო ასე ვთქვათ, ამ სამართლიანობის გრძნობას, რომელიც თქვენი შეფასებით დაკარგულია საზოგადოებაში, როგორ უნდა აღდგეს ეს ყველაფერი? როგორ უნდა დაუბრუნდეს მოსახლეობას იმის განცდა, რომ მათი ხმა ისმინება ადგილობრივი თვითმმართველობისთვის? ანუ თვითმმართველობა რომ იმას ვერ გააკეთებს, იმაში ალბათ ყველა ხარ დარწმუნებული, რომ ხმის ჩანაწერს არ მოგისმენენ, თუ ერთობლივად არ მოხდა ქვეყნის რეფერენდუმი. ქვეყანა უნდა შეიცვალოს თლიანად და ქვეყნის ასე ვთქვათ შეცვლა იწყება რეგიონებიდან, ჩვენიდან იწყება. ამდენი ეთნიკური ჯგუფი არის აგერ, ხო? ანუ აღნიშნული ქონდა ჩვენ ამდენი ადამიანები არიან ახალციხეში. ყველა იცნობს ახალციხეს, ეგრე გამოდის. თუმცა ახალციხელი თუ არა ხარ ხომ, აქ ახალციხეში ვერ შეიგრძნობ ახალციხის პრობლემას. ახალციხეში უამრავი ადამიანი ცხოვრობს, სხვადასხვა ეროვნების, სხვადასხვა მრწამსის, სხვადასხვა სტანის, ხო? ანუ ამ ადამიანებს ყველას თავისი პრობლემა აქვს და ყველას თავისი პრობლემურ ნაწილში უნდა ხელის გამართვა დახმარება, ასე ვთქვათ. დაწყებას რაც შეიძლება როგორ უნდა გავაკეთოთ? ჩვენ უნდა დავიწყოთ ერთად ეს ყველაფერი. თავიდანვე უნდა დაიწყოს, საძირკველიდან უნდა დაიწყოს, სახლის აშენება იწყება იმ საძირკველიდან, რომელსაც გინდა რომ კარგი მყარი სახლი აშენო, უნდა ააშენო თავიდან. ძირიდან უნდა აშენო. მადლობა. ბატონო მიხეილ, თქვენთან ერთად იგივე კითხვა. როგორ უნდა მოხდეს მოსახლეობის ჩართვა საზოგადოებრივ პროცესებში უფრო მეტად და როგორ უნდა გახდეს ადგილობრივი თვითმმართველობა უფრო მეტად ანგარიშვალდებული იმ მოსახლეობასთან, რომელმაც აირჩია ის? აი, საუბედურო, სამწუხაროდ საუბედურო, აქ როგორ არის? ჯერ ხალხთან დადიან, უკვე ამ წლების მანძილზე მე უყურებ, ეხლა მე არც ერთ პარტიასთან არ გონია 4-ის მეფე შეხება. ერთადერთი გონა სამართლიანობასთან და იქაც დავანებე თავი, იმიტომ რომ დაპირისპირება მომხდა კიდევაც დამიჭირდეს მე 2006-ში. და აქ უკვე დაიწყეს. ჯერ გადიან გამგებელი, აი მე რა, მაგრამ გამგებელი იყო თუ მე რა მნიშვნელობა, ეხლა მერია, მაშინ გამგებელი იყო. მერე ხავს ემალებიან. აღარ ჩდებიან. რამდენი მოსახლეა მოვიდა ჩვენთან? მოსახლეობა ვიცი გამონდინარე. ზოგს არ უყურებენ, იქ სახლებია გასაფორმებელი. რაღაც ბიზნეს უდებენ, არა და საბუთები აქვს წესებში. იმაც რომ ისეს კომუნისტების დროს დაურიგეს ეს. ეგეთი ფიქრობთ რომ ურთიერთობა? ო, იუდიური კუთხით, ხო. მერე ზიანიქა. რაღაც ასე კითხები განსხვავების წერ არის ზიანი. და ზიანდა მუშაობენი. გარემ ამას მე ბრძანში და ბევრს წავაწყდები. თქვენი ხედვით როგორ უნდა შეიძლება ეს ვითარდეს? როგორ, აი ეს ხალხთან მე მაგათებს ხალხის საფორმე უნდა გაფდეს ყველა.
და სოფელში ის კი არ აიქიო პარტიული ინიციატივა ეს კაცი გავიდა თვითონ ვინც აჯობებს აი მაგალითად ქალაქის მერობაზე ლაპარაკი და გამგებელი დავარქვა გინა პრაიკობის დივანი ხალხმა უნდა აიქიო თვითონ და იმ კაცმა მერე ვინც არის იმან კი არ უნდა დააცაროს რომ აი პარტიები მინდა ჩემი კაცი აიქიო ეს არის თვითონ პიროვნება უნდა მივიდეს სოფელში ყველა სოფლის ეს რა გაიგოს 25 მანეთად რომ ამუშავებენ ეხლა ხალხსა 50 ლარი რატო უნდაისენ დღეში აი ეს პრობლემებია მე ამას დავაწყე და მე პირადად მე მაგალითად ხო იმას ვიკრო ხალხსა პირველ რიგში ხალხს რა პრობლემას აქვს ცხოვრებისა და ეს რომ გაუნჯობეს ეს დანარჩენი ყველაფერი აყვება და ხალხი მე ეხლა უკვე როგორ არავის ის არ უნდა ვერაფერი უკვე დაბნეულია ხალხი უკვე რა არისია ვინ აიქიო რაზე აიქიო რისთვის მიდიან უკვე ფაქტიურად რაღაცას გეტყვით ჩემამდე მოვიდა ინფორმაცია და ვიცი ყველაფერი რა ხდება აქ ჩემის დღევანდელი სპეციალობა ეგ არასაკუთარ როგორში და ვიცი რა ხდება ამიტომ მოდია ხალხი ჩემთან უკვე დადია წინას არის პარტიის ხალხი ვისაც გული აქვს უკვე ბიზნესმენები იმას არისხებენ ნუ გადაარისხებენ ამის ანგარიშზე იმაზე და მე რა დადიან ყიდულობენ ყიდულობენ სულთან სიტყვის მშვენიერობა და ხალხმა თვითონ აიქიო და ყველაზე მთავარი ან თქვენი შეფასებით ეს აი მთავარი რა არის ის პირველი ის საქართველოს სოფლის მეურნეობა აღორძინება როგორ აღორძინება რუსეთთან გადაუკეთეს გზა გლეხებს ბატონ მიხელი თუ შეიძლება რომ ეხა დრო დავუთმოთ ბატონ ზურას ბატონო ზოთ თქვენ სამი წუთი გექნებათ იმისთვის რომ გასხოთ იგივე კითხვას როგორ ფიქრობთ როგორ უნდა მოხდეს რა თქვა იმ ანგარიშვალდებულების გაზრდა მოსახლეობის მიმართ რომელიც დღეს ბატონი მიხეილის და ბატონი მანჯარის შეფასებით ჩემი აზრით იპირობებში ეხლა რაც არის თუ ისე აირჩიეს სამთავრობო კანდიდატი ვერავითარ შემთხვევაში ვერაფერი ვერ შეიცვლება აბსოლუტურად დღევანდელობიდან გამომდინარე ნებისმიერ შემთხვევაში სასურველი იქნება რომ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი იყოს. სწორედ ამ პირობებში მოუწევს კანდიდატს ასე ვთქვათ თავზევით გადახტომა რომ მაქსიმალურად გადაჭრა სახელმწიფოს პრობლემები. თვითმმართველობა ხო ეხლა პრინციპში ის პირობის რაც ხდება ქვეყანაში ხო საკმაოდ ცენტრალიზებულია და თვითმმართველობა არ არის ასე ვთქვათ კარგ კონტექსტში ქვეყანაში ისინი არიან მხოლოდ შემსრულებლები ზევიდან ქვევით ბრძანების და არანაირ შეხება აღარ აქვთ ხალხთან რეალურად. არჩევნების წინ იწყებენ მილების დალაგებას სოფლებში. არჩევნების მერე ჩაყრიანა მილებს და იმ მილებში არც წყალია. და ნუ გლეხიც რჩება ასე ვთქვათ გლეხი მოქალაქე მნიშვნელობა არ აქვს. და ისევ დაპირების ამარა ის პრობლემები რაც იყო 10-დან ბოდიშით ჩემ სოფელში აკეთებენ წყალს. რას თავი მოხდა? სოფელში აკეთება წყალი. ყოველ დაპირებას მოდის და ყველა სოფელში არის ეგეთი სიტუაცია, არჩევნების წინ მილების დალაგება. შეიძლება ფული არ ეყო ის არის. პრინციპში აქ არის ხალხმა თვითონ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება პირველი. ჩემი გაგებით ეს მე ვერ მივარ და მათ მაგივრად გადაწყვეტილება სულ მიიღოს. როგორ უნდა მოხდეს თქვა? ხო, ნუ ჩვენი მიზანი ხო, ჩვენი მიზანი არის რომ რაც შეიძლება ყველა ადამიანთან მივიდეთ, არა მარტო მე ყველა ჩვენგანი მივიდეთ, აუხსნათ ადამიანებს, რომ ისინი არიან ვალდებული არჩევნ პრინციპში არჩევნებში მონაწილეობს მიიღო ხო ადამიანის ვალდებულება მოქალაქის. ეხა დასამალი არ არის და ახალციხეში არჩევნები არ ტარდება საქართველოში. არჩევნები ლაგდება. ლაგდება რამდენიმე შენობაში. ხო, შენობის გარეთ. ხო, ხო, ეხა შენობის გარეთაც კარგი, სხვათაშორის კარგი ის არის ჩემი გადმოსახედით ეს. შენობის გარეთაც რო ხდება დალაგება. არჩევნების მიმართება არა, რო ხდება ამას. მე მაქვს არჩევნების მიმართება, უბრალოდ, არა, მე არ ვარყოფ, რომ ადამიანები მიდიან არჩევნებს. უბრალოდ ადამიანმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, როცა შედის ურნასთან. როცა მარტო რჩება ბიულეთთან. უნდა მიიღოს ის გადაწყვეტილება, რასაც თვლის საუკეთესო თავისი თემისთვის, თავისი გარემოცვისთვის და არა ის ვინც რაღაცას დავალებინ. მიხვდით? ადამიანი მოდით ახლა საკმაოდ რთულ პირობებში ვართ ჩვენ. იმიტომ რომ არსებობს სახელმწიფო რესურსი, რომელიც აპრიორ უკვე მოცემულობით 20-25%-ია და ის ადამიანები არიან დაშინებულები. ჩვენი მიზანია იმ ადამიანებს აუხსნათ, რომ ურნასთან ისინი არიან თავის თავთან მარტო. უდა მიიღონ ის გადაწყვეტილება, რასაც თვლიან საჭიროდ. თუ მათ აწყობთ ისე ცხოვრება როგორც დღეს ცხოვრობენ, მე არანაირ წინააღმდეგია რომ მიიღონ ის გადაწყვეტილება ისე, მაგრამ მე ვთავაზობ რომ მაქსიმალურად თავის თავთან ასე ვთქვათ, სწორი გადაწყვეტილება მიიღონ. არ არის აუცილებელი ჩემი კანდიდატი შემოხაზონ, ოპოზიციური პარტია შემოხაზონ, ნებისმიერ შემთხვევაში შემოხაზონ ოპოზიციური პარტია, პარტიის წარმომადგენელი და არავითარ შემთხვევაში ოცნება. ეს არის თავარი. როდეს როგორც კი აქ ეხა სახელმწიფოში
ოცნება ხელისუფალი, ხო? როგორც კი ოპოზიციური პარტია გამოიმარჯვებს რომელიმე კონკრეტულ რაიონში, იმ რაიონში რადიკალურად შეიცვლება სიტუაცია, აი რადიკალურად. მაგის გარდა დადებითისკენ. ბატონოზე თქო ეს სამწუთი ამოიწურა სამწუხაროდ, შემდეგ სამწუთს მოგცემთ, შემდეგ კითხასაც ასევე დავსო. მოდივით ბუნებრივია თვითმართველობის არჩევნებში გამარჯვება და მერობის მერობა ნიშნავს იმას, რომ შემდეგ უნდა დაიწყოს ამ ადამიანმა ზრუნვა იმ ქალაქზე და იმ მუნიციპალიტეტზე, რომელმაც აირჩია ის. თქვენთვის რა იქნება ის პრიორიტეტები, რაც ახალციხეს განვითარებას ჭირდება და როგორ ფიქრობთ, ან ბუნებრივია ამ პრიორიტეტების და პროექტების განხორციელება ჭირდება გარკვეული სახსრები. როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა მოხდეს, თქვათ, ამ პრიორიტეტების განსაზღვრა, სახსრების მოძიება და ამ პროექტების თუ სხვადასხვა მოკლედ ამ პროექტების განხორციელება. რა დამატებითი შემოსავლების მოძიება შეიძლება ამ შემთხვევაში? სამწუხაროდ ახლა ამ მომენტში პანდემიის გამო საკმაოდ შემცირებული ჯერ ისეთ შემოსავლების რაზეც შეიძლება მიზნობრივად იმუშაოს მუნიციპალიტეტი. მერის ასე თქვათ ხელისუფლების, არა მარტო მერის მოვალეობა, არა ბიუჯეტის გაზრდა, არამედ მოსახლეობის შემოსავლების გაზრდა. გულისხმობ იმას, რომ რა შეიძლება უნდა შეიქმნას ისეთი გარემო, სადაც ადამიანი არ იქნება დამოკიდებული, ანუ თვითდასაქმება მაქსიმალურად გაიზრდება, ადამიანები შექმნიან ბიზნესებს, რომელშიც ისინი კიდევ ვიღაცას დაასაქმებენ და ასე შემდეგ. ჩემი მიზანი იქნება, ზოგადად ჩემი პარტიის მიზანია, რომ რა შეიძლება დაბალი გადასახადები იყოს, რომ მაქსიმალურად მოიზიდოს ბიზნესი, ადამიანს გაუჩნდეს რეინვესტიციების ხალისი და ასე შემდეგ. Ну, чуть შემთხვევაში ახლა ბიუჯეტი მოჭრილია, ბიუჯეტის ცვლილებები, ანუ მერის მხრიდან რთული იქნება, იმიტომ ეს მაინც ვერტიკალური თემა. მე ვთვლი, რომ ადგი პირიქით გადასახადების მაქსიმალურად შემცირება უნდა მოხდეს, რომ ადამიანებს გაუჩნდეთ мотиваცია ახალციხეში მეტი ფული ჩადონ, იმიტომ რომ რეალურად რო დახედავთ, ახალციხელების საკმაოდ დიდი ნაწილი ფულს დებს არა ახალციხეში, არამედ სხვაგან. აი, ლიტი შეიძლება არ ხარ ეს შეიძლება. ადგილობრივი გადასახადების შემცირება არის რის საშუალებაც არის რაღაც ზონების მოწყობა, სადაც შეიძლება ინფრასტრუქტურის გამართვა, დენი, წყალი, გზა, კომუნიკაცია, რომ ბიზნესს გაუჩნდეს мотиваცია რაღაცა გააკეთოს. პლუს ამას შემი გადმოსახედიდან იგივე ჩემი სპეციალობა სოფლის მეურნეობა, ხო? თვლი რომ მუნიციპალიტეტი შეუძლია საირიგაციო სისტემების გამართვა, როგორც გამართვა თანამედროვედ. ჰაი-ტექით, რასაც ქვია. იმიტომ რომ მოგეხსენოთ რა ქართულმა უცნებამ ადგილზე მე-9 წელია ხელისუფლებაში და რეალურად თავი ვერ მოაბა სარწყავი სისტემების გამართვასაც კი, რომელიც 5 წლის წინ დაწყებული პროექტებია და ჯერაც არ მუშაობს. ან თუ მუშაობს, აი მარტივად რო აღიხსნათ რა, თუ აბსოლუტურად ზვირი უჯდება მორწყვა ადამიანს, ხო ხდება თვითღირებულება პროდუქციის გაზრდა და ასე შემდეგ. ყველა პრიორიტეტი იქნება სოფლის მეურნეობის განვითარება ერთ-ერთი ყველაზე მთავარი, ხო? იცით რა, მე სოფლის მეურნეობას ავთვლი ყველაზე მთავარ პრიორიტეტად, ერთ-ერთ პრიორიტეტად ვთვლი. თანამედროვე ქვეყანაში ვერ შეიძლება იყოს სოფლის მეურნეობა ყველაზე პრიორიტეტად. როგორც წარმოგიდგენიათ, მაგალითად ცოტა მიუვარ სოფლებში, ჩვენს მუნიციპალიტეტში მყოფი, როგორ უნდა მოხდეს თქვა იქ მოსახლეობას, როგორ უნდა შეეტყვას მათ ცხოვრებას უკეთეს, როგორ ის კენა სვლა მაშინ, როდესაც მათი უმრავლესობა სოფლის მეურნეობაზეა დამოკიდებული. ხო, აი ვინ სოფლის მეურნეობაზეა დამოკიდებული, სწორედ იმას უნდა შეეწყოს ხელი. არის ბევრი მექანიზმი იგივე ბიოლოგიურ სოფლის მეურნეობაზე, ასე თქვა, გადასვლა სადღაც ბევრ სოფელში ჩვენთან არის საშუალება. წყლის მომარაგება არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. აი, აქ არ არის მხოლოდ შემოსავალზე ლაპარაკი. სოფელში ადამიანი თუ ცხოვრობს, მას იგივე პირობები უნდა ქონდეს, რასაც ქალაქში ცხოვრება ადამიანს. ანუ წყალი სახში უნდა ქონდეს, აბაზანა უნდა ქონდეს, უნდა ცხოვრობდეს, ასე ვთქვათ, სრულად ჰარმონიულად და ანუ 21 საუკუნეში არ აქვს მნიშვნელობა ჩემთვის პირადად ადამიანის სად ცხოვრობს. მე ვცხოვრობდი ქალაქში, დავიბადე, გავიზარდე, გადავედი ბოლო 3 წელია სოფელში ვცხოვრობ. თუ ადამიანს ინტერნეტი აქვს, თუ აქვს ადამიანს გზა ნორმალური, თუ საყოფაცხოვრო პირობები იგივეა რაც ქალაქში, ამ მნიშვნელობას სად ცხოვრობ. მიხვდით? თუ მაღალი სიჩქარის ინტერნეტი იქნება, თანამედროვე სოფლიოში არსებობს იმის საშუალება, რომ შენი პროდუქცია ონლაინ გაყიდო, ელემენტარულად ივაჭრო, სულაც არ არის აუცილებელი ჩამოხვიდე ქალაქში და წაიო პროდუქცია, ისე შეიძლება გაიგიოს. ამ ყველაფრის დაძრა, ამოქოქვა შეიძლება და ნუ ამ მიმართულებით ვიმუშავეთ მაქსიმალურად. პლუს ამას ინვესტიციები არასამთავრობო ორგანიზაციებს ხო? არა, ნუ არასამთავრობო სექტორთან მუშაობა, ასე ვთქვათ, დონორების მაქსიმალურად მოძიება, განათლება და კიდევ ერთჯერ განათლება. ნუ რა, ბევრი რამე შეიძლება. მადლობა ბატონო მანუჩარ, თქვენთან იქნება იგივე კითხვა, როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ ხედავთ მუნიციპალიტეტის განვითარებას? რას გააკეთებით თქვენ იმ შემთხვევაში, თუ გახდებით ქალაქის მერი?
მე ასე ვფიქრობ და თული რომ ქალაქის მერი არ უნდა იყოს გამოკეტილი ერთიანობაში და არ უნდა იჯდეს კაბინეტში და იქიდან არ უნდა აკეთებდეს განკვეთებას. მე არაფრის დაპირება არ შემიძლია ასე პირდაპირ თქვა გარდა ერთისა. ერთი დაპირება ჩემი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი რაც შემიძლია თქვა არის ის რომ მე მინდა რომ ვიყო ხალხის გვერდით. მე მინდა რომ ყველა სოფელში ვიყო ხალხის გვერდით როცა უჭირს. მე მინდა რომ რესურსი ჩემი თავი არ ეყოფა, მე მეყოლება ისეთი ადამიანები ამ საქმეში, რომელიც თითოეულ სოფელს მიაქცევენ ყურადღებას. დღევანდელ დღეს კი ახალციხე არის ქალაქი და საიდან ჭამს ახალციხე საჭმა, საიდან მოდის სანოვაგი ახალციხეში, ხო ისე ვისე სოფლებიდან მოდის. სოფლის მეურნეობას მომახვილებ ყურადღებას, მე რატომ მომახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ მე როდესაც მახსოვს ჩემს ღრმა ბავშვობაში, ხომ? ანუ იყო სიტუაციები, როდესაც სოფლის მეურნეობა არჩენდა ქალაქს. სოფლის მეურნეობის გადარჩენილი ქალაქი ეს არის ნატურალური პროდუქტი. ნატურალური პროდუქტი როგორც ზურამ აღნიშნა, ხო, დღევანდელ დღეს ძალიან ძვირად მოსაყვანი არის და ძვირად შესაძლებელია და ვისაც ასე ვთქვათ, ამხელა გაზრდილ კომუნალურ გადასახადებში, ამხელა გაზრდილ გადასახადებში, ამხელა გაზრდილია, ხო, ცხოვრების ზოგადად დონე და უნდათ რომ ანუ ეს უფრო მაღლა-მაღლა წავიდეს. ანუ პირველ რიგში დავეთანხმები, რა თქმა უნდა, ზურას და არის ეს რომ გადასახადებინა შეცდეს ცირე და საშუალო მეწარმეებს. აუცილებელია განათლება უნდა იყოს ქალაქში იმ დონეზე აყვანილი, თუნდაც რომ ის ეთნიკური ჯგუფი არ გაგეცეს და ეთნიკური ხალხი არ წავიდეს ქვეყნიდან და ქალაქიდან. იმიტომ რომ ამათ დიდი ძალა აქვს ეს ხალხი ყველა არ არის არ ცხოვრობს, ხო? ანუ ამათაც ხოვუნდათ რაღაც. დამატებით განათლება ეს აუცილებელი არის და ყველა უნდა ვიმეოროთ დღეს, რომელიც სამწუხაროდ დღეს ქალაქში ჩვენ არ აქვს. ძალიან სამწუხარო არის. აქ მინდა ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ ხალხის ცხოვრება, რომელიც მიდის ღრმა მოხუცებაში და თავისი პენსიით არ შეუძლია წამლის ფული გადაიხადოს. აქ ჯანდაცვაა შესართველი აუცილებლად, ხო? რიგი ბევრი პრობლემები არის, მაგრამ ძირითადი პრიორიტეტი არის რა ადამიანი ნებისმიერ დრო იღუწებს, ფიქრობს, რა უნდა მიირთვას, როგორ უნდა გაატაროს თავისი დღე და ბოლოს რომ დაიძინებს რაღაცა და საიდან მომხდეს ამ რესურსების მოძიება? ზუსტად აქედან. მე ანუ გამოცდილება და ზუსტად ამიტომ ვწლი ჩემ თავს რომ ამ საქმეში ზუსტად ვიცი, მე ბიზნესის დალაგების პროექტებში და მე მართვით ორგანოებში, მათ შორის საჯარო სამსახურებში, მათ შორის ბიზნეს სექტორებში, მათ შორის ფინანსურ სექტორებში ვიმუშავია ხელმძღვანელ პოზიციაზე და ვიცი როგორ უნდა იმართოს ბიუჯეტი. ბიუჯეტის გამოყოფილთანხები არ უნდა ხმარდებოდეს ასფალტის აღება დაგებას. არ უნდა იყოს ყოველ წელს ახალი ტენდერები იმისთვის ხელ გააკეთე და ხარისხიანად გააკეთე რა. ეს არის მთავარი პრინციპი, რომ სადღაც რაღაცა უნდა შემცირდეს, გაკეთებული საქმე ხარისხიანად რომ გაკეთდეს, უნდა დაიწყოთ საძირკველიდან და მთავარი და მნიშვნელოვანი ჩემთვის პირადად და იმ ხალხისთვის, ვისაც ვინც სოფელში ცხოვრობს, ვინც ქალაქში ცხოვრობს, დღევანდელ დღეს უნდა იყოს დამოუკიდებლობა, დამოუკიდებელი სიტყვა, დამოუკიდებელი და თავისუფალი სიტყვა. ამას უნდა დიდი ენერგია, ამას უნდა დიდი გამოცდილება და ისე ვისი ამას უნდა განათლება. ხალხი უნდა მივიდეს ამ დონემდე დროა უკვე, რომ ახალციხე გამოფხიზდეს და თქვას, რომ არ არის ეს ცხოვრება ასეთი. რო გავიხედოთ სხვა რეგიონებში, სხვა კუთხეებში, ეს ხალხი ასე არ ცხოვრობს და ერთი რაღაცის თქმა მინდა კიდევ თუ მომცემ შეიძლება დიახ. აი მოყოლებული ეთნიკური ჯგუფიდან დღეს საუბრობთ ამ თემაზე, ეთნიკური ჯგუფებზე რო საუბრობთ, ყოველ წელს რომელი მთავრობაც მოდის, რომელიც ხელისუფალი ცხოვრობს ქვეყანაში, 90% იღებს ამ ეთნიკური ჯგუფიდან თავრობა მხარდაჭერას. თქვენ გჯერათ ახლა იმის ნებისმიერ ადამიანს ჯერაი გამსახურდიას დროდან რო დაიწყო, გამსახურდიას დრო, შევარნაძეს დრო, სააკაშვილის დრო, ბიძინას დრო, ყველა თავრობაში ვინც არის, ყველა 90% იღებს. რატო იცით? იმიტომ რომ ინფორმაცია არ აქვს ნორმალური. იმიტომ რომ მაშინები გამოხატავს რა. ეს არის მთავარი და მნიშვნელოვანი, რომ არ მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რომ მოუხსნათ ამ ხალხს შეშიშის გრძნობა, მოუხსნათ ამ ხალხს ვიღაცაზე დამოკიდებულება და არ გვინდა უბანში დამდგარი ეს ადამიანი, ვინც ყველაფერს აკონტროლებს, უნდა იყოს კანონი, სამართლიანობის განცდა. სამართლიანობის განცდა არის სწორი გადანაწილება არის თქვენი ხედვა. კი, ანუ ბიზნესში ბიზნესის ჩართულობა, მცირე მეწარმეების ასე ვთქვათ გადასახადების შემცირება, ახალი სტარტაპების დაფინანსება, უამრავი რაღაცა არის ისეთი პრიორიტეტი, ეს რაც თქვი სამი განათლება რა თქმა უნდა აქვე მოყვება და აქვე მოყვება ეს მაგალითი რაც გითხარით ახლა, მაგრამ თქვენ რო დაფიქრდეთ ანალოგიურ და ჩემს აზრზე გადმოყვეთ და რაც მოგული რა. ბატონო მიხელთან გადავალთ ეხლა ბოლო კითხვის შემდეგი კითხვით უკაცრავად. ბატონო მიხელი, აი თქვენც რო გაგვაცნოთ თქვენი ხედვა, როგორ უნდა მოხდეს თქვა დამატებითი სახსრების მოძიება მუნიციპალიტეტში ახალი პროექტების განხორციელება და ზოგადად მუნიციპალიტეტის განვითარება, როგორ ხედავთ ამ მომავალს იმ შემთხვევაში თუ გახდებით მერი? ახლა აქ თუ გახსოვთ, იყო აქ პარტინა რო იყო ეს, აი ეს სევიჩკის აგაყო და არის ერთი პერიოდი ხალხსა დაეხმარა, თუ გახსოვთ, მერი ასე იყო. აი ესეთი ხალხი უნდა მოიზიდონ, რა სამწუხაროდ არ ხდება.
ზოგ სარაზრევე და ბინადრობა სარაზრევე წასული აქ დაბადებულია და შენ სომეხი ხარო და ხშირად ეს თბილისში მკვდა ეგ რამდენიმე შენ სომეხი ხარ და არაზრევე ბინადრობა რატო აქაური ადამიანი ეს არის ამაზე შესწავლა თვითონი გვიცხოვს სამოქალაქო რეჟიში საჯარო რეჟიში დარღვევები თერი რიგი რა შუაში ეს ნიკური უცირესობა კაცი დაიბადა ხო აქაურია რატო არაზრევე ეს ზემოდან მოდის ეხლა ახალ ციხეში ეგეთი რამე აწყდება და მეორე საერთოდ ტავარზეა გაჩერებული ხედა შენობა საკოსერ უნდა გაეკეთები ნაბათხეველი კაცი მილიარდელი ეგერის მარტინა ის არის აი ეს ხალხი უნდა მოიზიდო ამათ უშლიან ხეს ესენი არაზრევე გასაკანს ან ფიქრობთ ბიზნეს ხელი უნდა შეწყოს ისთვის უნდა შეუწყონ ესენი პირიქით საგადასახადო მივერთხე დააჯარიმოს მეორე და იძულებულს გახდეს რომ ეს კაცი აღარ მოდის იყო შემთხვევები რომ აი მოვიდა ჩეთარ ეხლა რომ აი ასე რომ რა ვინ დაგეხმარებო აი ვინ დაეხმარებო მაგას ზემოთაზიან ისეთ ხალხი რომელიც არ დაეხმარებიან ისინი პირიქით თავისთავად ეხმარებიან ვინც მოვიდა კიდე გამსახურდია კიდე აი ავიღოთ კიდე შევარდა კიდე საკაშვილი კიდე ეს ესენი მოვიდნენ რა გააკეთეს იმას მაგას მასაპრომი მასი დარდაანგრი ეს 6 რაიონზე რო გახრული კომუნისტების ძროს გაზიდეს ყველაფერი კედლები დარჩა მოვიდა ისინი ყველა ფურზე არის გადასული აი ამ შემთხვევაში თუ თქვენ გახდებით მერი ამ შემთხვევაში როგორ ფიქრობთ რა გააკეთებს პირველი რაც არის ხალხი რომელიც რო მოვა აი ეგ ერთი სოფელში ვინც უნდა ხავს ის უნდა იყოს იმას სოფლის რასაცახიან ახლა წმუნებულად. ის კი არა რომ ზალაზე მიდია და არადა ეს პარტიიდან ეს უნდა იყოს. რატო უნდა იყოს ის? ხალხს ვინც უნდა ის უნდა აერჩიონ. ახაც ხალხსა ვინ? თუ ხალხი სამსახურში ერთადა მე ვიქნა თუ განგებელი, იქ არაფერი არ გამოვა. ესენი მიდია რომ სკამზე დაჟე. მე უყურე ახლა უბრალოდ ემაის გავდივარ პენსიაზე, გავა თუ არ გავა, მაღაზია რა მე მოვიდი ჩემი საქმეები უნდა თქვა ტრიბუნა მაინტერესებს რომ ამას გავაგებინო რომ საგარეო პოლიტიკას ამათ სწუდია. ჯერ იქიდან იწყება ყველაფერი. არც ახალხი ვერაფერს ვერ გახდები და ვერც ვერავინ. და კადრები საერთოდ იმართება, იცით, ეხლა აღარ მინდა თქო. ზემოდან აი ხალაგარეთ. და ეკლესიის წარმოადგენელია, რომელიც მართავს კადრებს. თუ საჭირო დავასახელე მე არავის არ მეშინია. იქიდან არის, მე ვიმნავდა კონცერტიდან ჯობია ხალხის განვითარების გეგმაზე თქვენ ხედავთ. გეგმაზე, აი გეგმა ეგ არის, როგორ უნდა განავითაროთ, როცა არ არის საშუალება. თვითონ ვერ იყოფენ იმას, არ სწორად თქვა წეგა, რომ ასვადი დააგებენ, მე აიღებენ ისე ერთ ადგილზე. რატო სხვაგან გააკეთო, წესიერად გააკეთო? ახლა წყალი გასულა ჩვენ ქუჩაზე. წესერად ვერაფერს ვერ აკეთებ, ხარისხოთ აკეთებენ ყველაფერს. ეს რაც დააგეს ახლა. ხო, ეგ არის დროებითი. მომავალს ეს უნდა აყარონ, დაყარონ. ხეები დაჩეხეს. ყავს გამწვანებაზე არ ფიქრობ, არაფერზე არ ფიქრობ. კულტურის სახლი არა ხალხში. და აგერ არის გუბერნია. გუბერნია ვიჭირდება. ეხლა გადაიყვანონ ახალქალაქში და იქ იყვნენ. კულტურის სახლი ჩემი ისა, მუსიკალური სკოლა დამგრეული. დიახ. არავინ არ აქვს ყურადღებას. ბავშვებს ადიან კულტურის სპორტია ჩავარდილი. დააფინანსო სპორტმენები არ გინდა ახალგაზრდათაობა. ჩემი სიძია თვითონ ახლა ასარის კარადეზე. რამდენი ისინია რომ ბავშვები არიან ისე არ არის რომ საშუალება მონაცემები აქვს ბავშვს საშუალება რომ გადაიხადოს. მადლობა ბატონო. ყველაფერი ჩავარდილია. მადლობა. შემდეგი კითხვა იქნება, ბუდებია ვიცით რომ ჩვენი მუნიციპალიტეტი ისევე როგორც თელი რეგიონი ძალიან მრავალფეროვანია ეთნიკური უმცირესობები და ასევე რელიგიური უმცირესობები. საინტერესოა რა ეს გააკეთებით იმ შემთხვევაში თუ გახდებით მერი, როგორ უნდა მოახდინოთ ამ ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების უფრო მეტად ინტეგრაცია საზოგადოებაში? დღეს ხშირად ვხედავთ ხოლმე თქვა საჯარო სამსახურებში და სხვადასხვა სამსახურებში დასაქმებულ ძალიან ბევრ ეთნიკური უმცირესობის აღმოჩენას. როგორ იქნება თქვენი ხედვა ახლა? ხო, დიდი პრობლემაა. პრინციპში რეგიონისთვის რეალურად მოსახლეობის დაახლოებით 30-40% ვერ არის ჩართული პოლიტიკურ აქტივობაში. ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტში, ისინი მხოლოდ ასე ვთქვათ, ხელისუფლებო მუქთა ხმებია. ნუ ეს პრობლემა საკმაოდ მძაფრად დაგვიდგა ჩვენც, იმიტომ რომ გაგვიჭირდა სოფურ თემებში, ასე ვთქვათ, მაჟორიტარული წარმომადგენლების მოძიება. საკმაოდ რთული იყო ადამიანები სხვადასხვა მიზეზებით, ასე ვთქვათ, უარს ამბობდნენ, პირველ დღეს თანხდებოდნენ, შემდეგ ასე ვთქვათ, წინააღმდეგები იყვნენ იმის გამო, რომ თვითონ სოფლის ხმების გაყოფა არ უნდოდათ. ჩემი აზრით, პირველ რიგში აქ არის განათლება. ყველაზე, ასე ვთქვათ, მძაფრი მომენტი. მე ვფიქრობ, რომ ახალგაზრდების წამოწევა საჭირო, სახელმწიფო ენის ინტენსიურად სწავლება ამ სოფლებში, ამ თემებში და განათლების, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად წინ წამოწევა. შემდეგ უკვე თვითონ ადამიანები თვითონ იქნებიან, ასე ვთქვათ, თავიანთი თემისთვის ხმები და თვითონ იქნებიან ამ საქმის წამოწევები. თქვენ ასეთ იმის გამო რომ მათ
ვთქვათ, ეროვნული ენა არის ძიან, სახელმწიფო ენა არის ძიან, კი, საკაუჭის ურთიერთობა, კი ბატონო. კი, ბევრ წინააღმდეგო სწორედ ამის გამო. მადლობა, ბატონო მანიჭა. ვიდეო კითხვა იქნება თქვენ. კონტრაც. კი, ანუ მე ვეთანხმები ზურას ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მართლა საჭირო არის ეთნიკურ ჯგუფთან ჩატარდეს ესეთი სამუშაოები, ჩატარდეს ესეთი საქმეებისკენ მიმართვა ამ ხალხის, რომელიც აქტიურად გააქტიურებს ამ ჯგუფს. ჩართავს თუნდაც, მე ვფიქრობდი ასეთ რაღაცას სხვათა შორის, რომ ანუ ქალაქის მერიის სამსახურში, საკრებულოში წარმომადგენლობითობა უნდა ქონდეს ამ ხალხს, უნდა მივცეთ საშუალება, რომ რეალიზაცია მოახდინონ თავიანთ თავს. მე ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი ეთნიკური ჯგუფიდან, რომელიც ქალაქიდან წასული არის და ემსახურებიან სხვა ქალაქებს. ძალიან ჭკვიანი, ძალიან განათლებული, გამოცდილი ხალხი. თუმცა ახალგაზრდობა, განათლება, ეს პრიორიტეტი უნდა იყოს ჩვენი. ყველასი აბსოლუტურად ვიძახით დღევანდელ დღეს ჩვენი ოპოზიციის შეკრება. ყველასი, ვინც ვართ ოპოზიცია, არის ერთი რაღაცა, რომ ჩვენ უნდა მოვიშოროთ ჭირი. ეს ჭირი გჭირს დღეს ჩვენ და სამწუხარო ფაქტი არის დღეს. ჩვენ უნდა ვიყოთ რეალობასთან დაახლოებული ხალხი დღეს უყოდანი და მე ძალიან გამეხარდება, ძალიან მივესალმები ყველა ადამიანთან, ყველა იმ ოპოზიციასთან საუბარს, იდეების გათვალისწინებას, რომლებიც ზრუნავენ ქალაქზე და იქნებიან. მე არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, არასდროს არ მივაყენებ შეურაცხყოფას, უბრალოდ ვიძახი, რომ აქ საქმის გასაკეთება შეიძლება ამ დროზე. ეთნიკურ ჯგუფს რაც შეეხება, კიდევ იმას ვიძახით, რომ ანუ განათლება აუცილებელია, საჭირო და ჩასატარებელი არის კულტურული ღონისძიებები ამ მიმართულებით. ახალგაზრდების წამოწევა არის ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, საჭირო და ვეთანხმები 100%-ით ზურას და უნდა მოხდეს ინტეგრირება ამ ხალხის. ახალციხე არის სტუდენტების ქალაქი, მოდი ასე ვთქვათ. 60%, 63% დაახლოებით ცხოვრობს ქართველი და დანარჩენი სხვა პროცენტული მაჩვენებელი ცხოვრობს სომეხი, რუსი, უკრაინელი, საიდანაც არის სხვა ადამიანები. ამათი ინტეგრირება ტოლერანტობის ზონაზე რომ მოხდეს, გავაკეთოთ ახალციხე ისეთ ტოლერანტობის ქალაქად, რომ ჩამოუყალიბოთ ამ ხალხს ქალაქის სიყვარული და არ გაუშვათ ქვეყნიდან. ეს არის მთავარი. განათლება, ახალგაზრდების წამოწევა წინაპლანზე. მე ჩემ პარტიაში რატომაც ვარ ახლა დღევანდელ დღეს, არის ზუსტად ეს, რომ მათი мотиваცია იყო ახალი სახეების წამოწევა, ახალი კადრების. დავიღალეთ ერთი და იგივე რაღაცით, სულ ერთი და იგივე, სულ ერთი და იგივე, თან ენაცვლებიან ერთმანეთს. ასე მიუღებელია კონკრეტულად ახალგაზრდებსაც მიუღებელი უნდა იყოს. არიან ბევრი ჭკვიანი ახალგაზრდები, რომელიც ამ ყველაფერს გააკეთებენ და ეთნიკურ ჯგუფში, რაც შეეხება ეთნიკურ ჯგუფს, ვიტყვით ისე ისე იმას, რომ განათლება, კულტურა, სწავლა, ინტეგრირება ხალხში. ძალიან დიდი ინტეგრირება, დიდი ყურადღება უნდა დაუთმოს ქალაქის მერი იქნება, საკრებულოს წევრი იქნება თუ ვინც არ უნდა იყოს სახელმწიფო ორგანოში, უნდა დაუთმოს დიდი დრო ამ ხალხთან ურთიერთობას. რა თქმა უნდა, განათლებით და კულტურით და ყველანაირი მოძიებით მნიშვნელოვანი ალბათ მათ იგზნან საზოგადოების სრულფასოვან წარმატებას. მნიშვნელოვანი არის ეს და ანუ მე ძალიან წუხვა, რომ ანუ ამ მნიშვნელოვან სრულფასოვან წარმატებას რო აღძვნის ადამიანი თავს, ეს როგორ განცდა არის. ანუ ალბათ ამას ვერავინ ვერ გავიგებ თუ იმათ პოზიციაზე არ დაუდგებით და თუ იმათნაირ სიტუაციაში არ მოხდებით. ამიტომ რაღაცნაირად უნდა შევეცადოთ ამ პრობლემის გაგებას. ანუ მე წერან რო აღვნიშნე ის ფაქტი, რომ რატომ ხდება, რომ ეთნიკური ჯგუფი აძლევს 90%-ით ყოველთვის ყველა ხელისუფალს, ვინც არის ხელისუფლებაში. ესეც პრობლემაა, მე დღეს ამ პრობლემას ვეძებ. რატო ხდება ეს? მინდა რომ რაღაცაში გამოვადგე ამ ქალაქს და ჩემი დიდი გამოცდილებით და ჩემი რაღაცით, ანუ ეს დავანახო ხო, ხო შესაძლებელია რა ამის გადება. იგივე კითხვა მექნება ბატონო მიხეილ თქვენთანაც, როგორ უნდა მოხდეს ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების მეტად ინტეგრირება ჩვენ საზოგადოებაში და ჩართულობა? ასე რელიგიურს უბრუნდებით ახლა თქვენ, ახლა აი მე რა არ მოწოდი, თქვენი კი არა საფრულნალისტებისა, რომ აი რასაც მიმართლეს რომ ამ ხანდახან, რაც არის რეალური, ის არ უნდა რომ გააშვიქო და გესმენთ ბატონო მიხეილი, 3 წუთი გაქვთ ამის დასაწყისში. 3 წუთი ხო, აი 3 წუთი მაქვს, 3 წუთი კი ბატონო, აქ ერთადერთი აზრი ის არის რომ განათლებაზეა პირველ რიგში, განათლება თვითონ ქართველებმა, აი გეფიცებით თუ ზოგიერთმა, უმეტესმა ახალგაზრდობამ თუ იცოდეს თავის ისტორია. არიციან. აი ვინც რო იცის, ისინი გვერდზე არიან. აი ვინც რო არ იცის, მაგა დაავთავრე ზოგი ლექციაზეც არ დადეს. და იურისტები არიან, ეხლა მე ვიხდება ხოლმე ხშირად, იურისტები არიან, დიპლომით ვარ, თავში არაფერი არა, დაზრუნება არა, ეგერთი კუთხე. მეორეს ეთნიკური იმაზე ვლაპარაკობთ. როცა დღეს ახალციხე ხშირად მსმენია მე აი ქალაქში. სომხები არიან, სომხები, აი სომხები არიან, მეორე რამდენიმე მიგებიო რა, ჩვენეთან გავიზარდნენ. მაგამ დაღუპა ეს აფხაზეთი და იმ აი ეთნიკურმა იმ არ შეიძლება მაგის. აი დღევანდელობაზე რა ვისაუბრეთ ბატონო მიხეილი, როგორ რა უნდა გაკეთდეს ეს? დღევანდელი რა უნდა გაკეთდეს? აქ ცხოვრობ ეთნიკურ და ეთნიკურად არავინ არა და არავინ არა და ეს მეტად მეტად ქონდეთ იმის განცდა, რომ არიან ქალაქები სრულფასოვანი წევრები. ბატონო მე სოხურ სოფლებში აი ფირათ ასულა და აქ იყო დაპირისპირება იყო თუ გასოთ აი ეს ბორჯომელებთან და იმასთან ნაოხრების ხალხთან. თორმეტ კაცს აღვიშვენენ 4 თვე.
მე ჩამოვიყვანე ხალხი აი გუბერნიაში და მე გავუშვა ხუძღეში. რატო აკეთებდნენ ამას? და სომხები მართლები იყვნენ. აი ეს არის პირველი შუნა, სიმართლე უნდა იყოს. პოლიცია უნდა იმუშაოს სიმართლით. მეორე ქალაქში რომ დადიან 200 და 300 აი სიტყვაზე სიჩქარით. ბორჯომში დადიან 40 სიტყვაზე ქალაქში. აი გუშინაც მოხდა ამ შუნა. ავარია ყოველთვის ხდება სიკტილიანობა. ესე იგი თუ ჩამოდი სოფლები საწალი კაცი იმას აჩერებს. თუ მეორე არი არაჩერებს. აი როგორ ფიქრობთ რამდენი მნიშვნელოვანია რომ უფრო გაძლიერდნენ ეფთინიკური მცირასობები და მათ თქვა უფრო უკეთესად მოხდეს მათი განათლების ხელშეწყობა რომ უკეთესად ისწავლონ ეროვნიენა. იმით კი არ უნდა დააზავნოთ თვითონაც ცდილობენ ეხლა. სომხები არიან რომ იძახიან ჩვენად ჩვენი ქვეყანა ჩვენი სამშობლოა. რა არა სომხები არა ეგენი კიდა ჩამოვიდნენ ზოგიერთები. აი ეს არ პატრიოტები არიან და რა საჭირო არ არის მაგის არა რაღაცა. მაგედან იწება მე რა ვაკავური კაცი ეძახის მე ქართულ ჯარში საფხურავს მე ჩემი სამშობლო ვარ 500 წელი თუ რამდენი წელია ცხოვრობენ ეგ არანაირი სარასებოს ახალციხეში მიტოვეთეს დამეთახვებიან მაგისთან არამე ყველგან მოხდა ანუ გასაუბრეთ მათ უნდა გაუზარდოთ სამართლიანობის შეცნება სამართლიანობა კი მე ხვილიშვილი ვიციებ შემთხვევა პატრული გამოეკიდა კაცი გავიდა სამუშაოდ გადავიდა იქიდან გზიდან იქით გამოეკიდა ყანაში დააჯარიმა ისა 6 თვე მერე ვიყავ პატრულის უფროსა, მაშინ ის იყო ნასყიდაშვილი. ეს კი რა ხდება, ეს ამ ხალხს ხელს უშლით, ხო ეს ხალხი მუშაობს იქა. ერთი 100 გრამი დალია, ხო არ დაწვა. აგაში მიცა. მადლობა ბატონო მიხეილ. შემდეგი სამიწვეთ კლავს ბატონს ზურავთან გადავალ, ბოლო კითხვა იქნება ჩვენი. რატომ ნაგიჯოთ ახალციხის მუნიციპალიტეტის მოსახლეობამ თქვენ რა გამოგარჩევთ სხვა კანდიდატებისგან? რა იქნება თქვათ თქვენი ნიშა როგორც მერი? ერთი ის რომ საკმაოდ კარგად ვიცნობ მუნიციპალიტეტს მაქვს გამოცდილება საკრებულოში მუშაობის, უბრალოდ დეპუტატად ყოფნის, მაქვს გამოცდილება აგროსექტორში მუშაობის და არასამთავრობო სექტორში. თვლი რომ შემიძლია გავართვა, ასე ვთქვათ, მოვალეობას თავი. მადლობა. თუგნებად კლავდა, რომ შეგიძლიათ დავამატოთ სამეთ. ამ შემთხვევაში მეყო. კარგით, ბატონო მანჩერ. თქვენ რას გეტყვით თქვენს თავზე, რატომ ნაგიჯოთ ახალციხის მუნიციპალიტეტის მოსახლეობამ თქვენ? რაც შეეხება არჩევანის გაკეთებას, ისე ვიცი რა ნიშნავ, ვიდრე იმას ვეტყოდი პრიორიტეტებს და ვიდრე ჩემ თავზე ვეტყოდი, ისე ვიცი ვეტყვი ყველა ჩემ ოპოზიციის წარმომადგენელს. მათ შორის პოზიციასაც, რომ მინდა ეს არჩევნები ჩატარდეს გულახდილად, სუფთად და ყოველგვარი დაძაბულობის გარეშე და იმედი მაქვს რომ ასეც იქნება. რაც შეეხება იმას თუ რატომ უნდა ვერჩიოთ მე რა ანუ პრიორიტეტებში მაქვს ბიზნესი დიდი მართოს გამოცდილება. ვიცი როგორ უნდა უშუალო ქალაქს, რაც წინაზე ვისაუბრეთ. ვიცი როგორ უნდა წარიმართოს ბიუჯეტი და რა უნდა გაკეთდეს ამისთვის. და ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი მოგეგუნებთ ერთ ფაქტს, იყო ახალციხეში ერთი მანუჩარ მესამე ჯაყელი, რომელიც ებრძოდა მაჰმადიანებას, რომელიც ებრძოდა იმ ადამიანებს, ვინც ახალციხისთვის ცუცს აკეთებდნენ და ამ ადამიანის კონკრეტულად მთავარი მიზანი იყო რომ ახალციხე დაეყენებინა ფეხზე. მე რა თქმა უნდა იმას შედარებით თუ წავყვები და ანუ შედარებით თუ გავაკეთებ მსგავს საქმეებს და შევეცდები რომ ეს შედარება მოახდინო, იქნება ჩემი დამოკიდებულება ის რომ თქვენი მერი იქნება თქვენს გვერდით, სადაც დაგჭირდებათ თქვენ. და ეს იქნება ჩემი მთავარი ასე ვთქვათ პრიორიტეტი. რამის ხომ არ დაადმატეთ თქვათ რას ეტყობით თქვენ სამომრჩევლებს? ამომრჩევლებს ეტყოდი იმას რომ არავითარ შემთხვევაში არ შეეშინდეს არავისი. დღევანდელი არჩევნები არის გადამწყვეტი, სიცოცხლის ფასად არის გადამწყვეტი, იმიტომ რომ თქვენი შვილების, თქვენი შვილი შვილებისთვის, თქვენი მომავალისთვის, დღეს რო ხელფასი არს გაქვთ, პირდაპირ მოგმართავთ, ჩემო ახალციხელებო, ჩემო ახალციხის მუნიციპალიტეტში მცხოვრებო ადამიანებო, დღეს რო ხელფასი გაქვთ, იფიქრეთ იმაზე, რომ ხვალ თქვენ შვილი შვილებს რა ეკნებათ. დღეს შეიძლება ეს ხელფასი გქონდეთ 1 წელი, 2 წელი, 3 წელი. ჯვარი წელი არ ვესთავრობ ამდენი ხანი იყოს, თუმცა რო იყოს მაქსიმუმ ვადაში, მაქსიმუმ რეფერენდუმის ვადაში. შემდგომში გასაპირებ თქვენ შვილებს რომ შვილი რო შემოვა და გეტყვის რომ мама რა გააკეთე ჩემთვის იმას ხوارეთყვით რომ 50 ლარში ჩემი ხმა მივეცი იმას აი ამას გთხოვთ რომ არ შეგეშინდეთ თქვენი ხმის დაფიქსირება პოზიციას ხმამაღლა თუ ვერიტყვით რომ ვის მხარეს ხართ თუ ძალიან გაჭირვება არის და ძალიან წნეხის ქვეშ ხართ და დარწმუნებული ვარ ძალიან წნეხის ქვეშ ხართ გთხოვთ რომ არ დააფიქსიროთ ღიად და მიდით ზურას თქმის არ იყოს ნებისმიერი ოპოზიციური პარტია შემოხაზეთ გარდა 51-ის. მადლობა ბატონო მიხეილ. ბატონო ნაგიჯოთ თქვენ ახალციხის მუნიციპალიტეტში რეგისტრირებული მოსახლეობა. მე პირადად ეხლა ასე პარტიასთან არ აბაქში ხელ 51-დან ეხლა პარტიული მიტყველა ერთია ერთთვის, იმიტომ რომ მე სხვა მიმართულება მაქვს, ჩემი
პოლიტიკა განსხვავდება. Мы ერთადი ერთერთი იმედი მაქვს, რომ აი თუნდაც ახალციხიდან შეიცვალოს ეს აი ხალხმა ბოლო-ბოლო რო უნდა აი თავისი გადაწყვეტილება მიიღო ძალაზე, რომ ეუბნები, რომ ევროპა გვიდა, რატო გვიდა, რატო ეუბნები, დარეგ გლეხს უკითხო მაგის ლექციას. თუ ესე იგი, შენ თავისუფლება გინდა, მე მინდა რუსეთი დავუშვათ. Тонца русети окупантия да маш. Ара окупант, ай 70% აქვს აკუპანტი. Ай, მომისმინეთ. Ეს არის ბატონო მიხეილი. 38% აქვს თურქეთს. მოდი მაგაზეც ველაპარაკეთ ახლა. და ჩვენ დაიწყეთ. ეს გაგემძილი თემა არის და ჩვენ მოსვლით ხდება. Ара თემას ჩვენ მოსვლით ხდება. Ари, შეიძლება 200 წელს იყოს. მაგრამ ჩვენი ერთა ტინოპრევიზი ლანძვაგინება როგორია? აი თურქეთის საზღვარი ის აღიარებული გვაქვს ტერიტორიული მთლიანობა. როგორ? ჩვენ თურქეთის ტერიტორიული მთლიანობა აღიარება გვაქვს. საზღვრები გადამიტილებულია. ბატონო მიხაილ, თქვენს თავზე რო გითხეთ, რატო უნდა ახალციხის მუნიციპალიტეტის მოსახლეობა? კერძო ხობოდიან. მე ამ დიხანი არ მუშაობ. ჩემი მუშაობ, ჩემი რაღაცას ვეხმარები ხოლმე. თუმცა თუ მე გახდებით, შემდეგ მოგიწევთ თელი მუნიციპალიტეტის მოსახლეობისთვის მუშაობა. მოსახლეობა ზრუნვა ხო პირველში, რომ რაც დაჭირდებათ, ეხლა პრობლემებზე ჩემთან რომ მოდიან, მე მივიდა მე იმასთან, მერთან მივიდა რაღაცა, ვინც არ უწყვეტავ საკითხს. რატო მე თვითონ გადაწყვეტა, ვინც იმუშავებს, იქ უნდა იმუშაო ხალხისთვის. ის კი არა, რომ ბოვა განცხადება და მიუგდებენ, იმას არც გაატარებენ, იმას არ ეხმარებიან. ჩემი ისა ერთ-ერთი ხალხი, ვინც ხალხს ყოველთვის დაუდგები გვერდში. ეხლა სულიოთ და დაუდგები, ნებისმიერ საკითხში. თუნდაც ცხოვრებისეული. იურიდიული საკითხი იქნება თუ ნებისმიერი. ვიცი, აი 1000 პრობლემები გადის შეხში რა, მოდია ხალხი, ეს მე არ წაბახო, აი ძინა წყვეტი ნებისმიერ სოფლებში, ქალაქიდან. და ვიცი ყველას პრობლემა რა არის, ადამიანო თუ რა მოიქცე, როცა მოდის მოქალაქე, რაც არის გამოყოფილი თანხები რო დაეხმარო სოფელს, უნდა გამოაყენებინო ის სოფელს. არა და ის ტენდერები როა, შენი კაცი კი არ უნდა შეიყვანო, ზევი დახსნიან თანხებს, ჩამოდის ბოლოს იმამზე, მუშის კისერზე გადადის, სამი თვე არ უხდიან ხელფასებს, ეგეც არის. აი მუშების პრობლემა უნდა გადაწყოსო, შრომელი ადამიანო, გამოდის ეგ და მუშაობს 25 ლარზე კი არ ნამუშა, 50 ლარი ცოტა, მაგრამ 50 მინიმუმი. აი ეგედან აი ესეთი რაღაცები ელემენტარული. რო ადამიანო იგრძნოს თავისის არო აი თავის კალაკი და მე არის და მე იმისთვის კი არა რომ დარდება სკამზე და მე დაივიწყოს. ხილი შემთხვევა იყო რომ აქედან რომ მოვიდო და მოქალაკე ხო მეორე კარებიდან გარბოდა მე და არ ვარმე დასახელება. მე დეპუტატი სად არის? მე მეკითხები მე ვთქარ მე რა თქვენ არის ჩიე ძმაო და ადიგენი იყო თუ ისა სად არის და თქვენ ეძებეთ. ესეთი რამე არ მომხდეს. ყველაფერი ზემოდან იწყება. ეხლა ვიზახით რომ ის არის. რა ოცნება ოცნებად ვინ არიან ის? მე ვიყავი 11 წელში. მე და ჩემნაირები იყვნენ, მაგრამ დღეს ის ხალხი აღარ არის. დავინახე რომ ისე ნაციონალები უკვიათ. რამდენი გადაბარდა ის. ესენი მომთაბარი ხალხი სანამ ესენი იქნებიან, ეს რას ეძახიან? აი შადიმანები რა, კიდე დავარქვა კამელიონები. ხანიკით არის ხანაკი 15 პარტბილეთებია ხალხსა. იმისგან რა უნდა მოელოდო? მადლობა ბატონო მიხეილ პასუხისთვის. ჩვენს მოყვარებას მინდა შევახსენოთ, რომ ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა და ჩვენთან სტუმრად იყოფებოდნენ ახალციხის მუნიციპალიტეტში მერობის კანდიდატები, ევროპული საქართველოს კანდიდატი ზურა სადათიერეშვილი, მადლობა ბატონო ზურა მონაწილეობისთვის გადაცემაში, ასევე პარტია ლელოს კანდიდატი მანუ ჩაჩანიძე, მადლობა მანუ ჩარ თქვენს და მიხეილ კეთილაძე პარტია თავისუფალი საქართველო. ჩვენ ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ ასევე დავუკავშირდით მერობის სხვა კანდიდატებს, თუმცა მათ ვერ შეძლეს ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. ესენი გახლავთ პატრიოტთა ალიანსის კანდიდატი ნათია გულიაშვილი, პარტია საქართველოსთვის კანდიდატი გიორგი არველაძე, პარტია ქართული ოცნების კანდიდატი ირაკლი ლაზარაშვილი და პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი დათობალიაშვილი. და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი მომდევნო გადაცემები დაეთმობა სამცხე-ჯავახეთის სხვა მუნიციპალიტეტების მერობის კანდიდატებს. დაგემშვიდობებით.